ფოტოკონკურსი ქოლგა წელს უკვე მეთერთმეტედ იმართება. კონკურსი წელს გაცილებით მასშტაბური იქნება. მასში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის 200-ზე მეტი ფოტოხელოვანი მონაწილეობდა, რომელთაგან ჟიურის გადაწყვეტილებით დასკვნით ეტაპზე 50-მდე ფოტოგრაფის, დაახლოებით 80 ფოტოპროექტი მოხვდა. 5 სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულებს 12 ივნისს გამოავლენენ. ფოტოკონკურსი ქოლგა, რომელსაც უკვე ახალი სახელი ქოლგა თბილისი ფოტო აქვს, დღეს ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში გაიხსნა. ფოტოკონკურს 14 ივნისამდე თბილისის სხვადასხვა საგამო ფენო დარბაზი მასპინძლებს. დღეს თბილისის მუზეუმში ზურაბ წერეთლის სახელობის წარმოგიდგენთ ორ დიდ გამოფენას. პირველი ამ შენობაში არის ჟაკ ანრი ლარტიკის, ანუ ფრანგი კლასიკოსი ფოტოგრაფის ფოტოების გამოფენა. მეორე დარბაზში თქვენ იხილავთ გერმანულ გამოფენას, გერმანული თანამედროვე ფოტოხელოვნების ჯგუფურ გამოფენას, სადაც არის შესული ცნობილი ფოტოგრაფების და აგრეთვე დამწყები ახალგაზრდა ფოტოგრაფების გამოფენა.